თბილისსა და რამდენიმე ქალაქში უგზო-უკვლო დაკარგულთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გაიმართა. თბილისში უგზო-უკვლო დაკარგულ პირთა მემორიალთან შეკრებილ საზოგადოებას იყვით სახელმწიფო მინისტრმა. მიმართა გამოსვლის დროს ყურადღება 1990-ათიანი წლების შეარაღებული მოქმედებებისა და 2008 წლის აგვისტოს ომის შედეგად უგზო-უკვლო დაკარგულ პირთა მოძიების სახელმწიფო პროგრამაზე, ასევე მათი ხსოვისადმი მიძღვნილი ღონისძიებების მნიშვნელობაზე გამახვილდა. ღონისძიებებს უგზო-უკვლო დაკარგულთა ოჯახის წევრებთან ერთად სახელმწიფო უწყებების, ადგილობრივი თვითმმართველობების და წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. 90-იანი წლების შეარაღებული მოქმედებების და 2008 წლის აგვისტოს ომის შედეგად ამ დრომდე 2000-მდე ადამიანი უგზო-უკვლოდ დაკარგულად მიიჩნევა. ჩვენი გულწრფელი სურვილის და სახელმწიფო პოლიტიკით აღებული ვალდებულებაც არის, რომ საზოგადოებას და მომავალ თაობებს მუდამ ახსოვდეთ ჩვენი დაკარგული თანამემამულეები, სამხედრო და სამოქალაქო პირები და სამშობლოს წინაშე მათი გაწეული ღვაწლი. კიდევ ერთხელ თანაგრძნობას ვუცხადებ ოჯახებს, რომელთაც ჩართულობით და ნებასურვილის მაქსიმალური გათვალისწინებით ჩვენ ერთიანი ძალისხმევით ვაგრძელებთ კიდევ უფრო მეტ ინტენსივობით სახელმწიფო პროგრამის განხორციელებას უგზო-უკვლო დაკარგულთა მოძიებისთვის.